ესტიაში კოშკები ინდრევა განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა რამდენიმე სოფელში ლუჰაში ცხუმარსა და ლახამოლაში ბოლო დროს მრავალსაუკუნოვანი ნაგებობებიდან ქვებიც ივა მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლებისგან ითხოვენ მესტიიდან პირდაპირ ეთერში გვერთობა გურამ როგავა გურამ საღამომშვიდობის დღეს დილიდან მეცხრე ხის გადაღებით ჯგუფი უკვე იმყოფებოდა მესტიაში და მოვინახულეთ ჩვენ რამდენიმე სოფელი, სადაც კოშკები დანგრევის პირასაა მისული, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება მათ გადარჩენას არ ჩქარობს და ადგილობრივი მოსახლეობის წერილებს დახმარების შესახებ უპასუხოდ უტოვებს. როგორც ჩვენ აღნიშნეს, სოფო განსაკუთრებით მძიმე ვითარებაა სოფლებში ლუხა, ცხუმარი, ლახამულა, მაგალითად სოფელ ქვედა ლუხაში ერთადერთი ნახევრად დანგრეული კოშკია შემორჩენილი. ასევე რამდენიმე სოფელში კოშკებიდან თვივა ქვები და ადგილობრივები ბავშვების ეზოში გაშვებას ვერ ბედავენ. უკვე რამდენიმე წელია ხელისუფლება ოჯახებს დახმარებას პირდება, თუმცა როგორც მოსახლეობა ამბობს, ამ დრომდე საქმე არ გაკეთებულა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. ბევრჯერ გვაქვს დაწერილი განცხადება, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ყურადღება ის ღირსა და რენარ ჩათვალონ დარჩეს. შენ წინ შევადგინეთ ოქმები დაეწერა სოფლის წმნებულმა, ჩვენ ყველამ ერთად შევადგინეთ, გავაგზავნეთ თბილისიდან. იყო რაღაც იმედები თითქოს, მაგრამ არაფერი შედეგი. ჩვენი მხრივ რა უნდა გავაკეთოთ, არ გვაქვს ამის შესაძლებლობა, გავადგინოთ და გავაკეთოთ. ფიზიკურად 4-5 მამაკაცია სოფელში, რა უნდა ვერაფერი გვაკეთოთ. წერეთ, ჩასმული არის ერთ-ერთი კოშკი, უნდა გარემონტდეს, რომელიც კეთეს მდგომარეობაში არის. დაპირება 2 წლის უკან არის დაპირება, ესეთ დაპირება, მაგრამ დღემდე არავის არ გაუკეთებია. სვანეთში ყველა კოშკს საკუთარი ისტორია აქვს, თუმცა ადგილობრივები აქ მოსულ ტურისტებს დღეს უკვე პირველ რიგში უსაფრთხოების წესებს აცნობენ და აფრთხილებენ, რომ კოშკებთან მიახლოება შესაძლოა მათ სიცოცხლის ფასად დაუჯდეთ. ამ დრომდე ქვების ცვენის შესაჩერებელი სამუშაოები არ ჩატარებულა, თუმცა მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას აღნიშნავს, რომ სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარიც. აღსრულებულად გიგი მაქვს და უკვე დავიწყებთ ახლა უახლეს კლინის განმავლობაში ამ კოშკების რესტავრაციას. დასავლელია ყველა კოშკის დაზიანება დასრულებულია, პროექტი შედგენილია. მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელი შმაგი ნაკანი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს აკეთებს. ის ამბობს, რომ სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ ბიუჯეტიდან თანხაჯერ არ გამოყოფილა და ასევე დაუდგენელია ამ დროისთვის თუ რა დაждდება ისტორიული ძეგლების აღდგენა. მადლობა გურამ, მესტიიდან პირდაპირ ეთერში გურამ როგავა საუბრობდა.